ომი გამოვლილება გავიხსენებ და საერთოდ გარანტირებული კოალიცია აღადგინეთ და ეხა ამ წელს კიდევ 12 ახალი სექტორის შენელობას გვქონდა 20 მილიონი დოლარი. ეს თქმოდა წარმატება და მეძნერება აღმოჩნდა. დიდი მადლობა. ეს ხალხი აღმოჩნდა მოწმე. გამარჯობა და მეძნერი ახალი შეხვედრა. ოცდაერთი წლის განმავლობაში რაც წასული ვარ სასაზღვრო ჯარებიდან ეს პირველად არის ასეთი შეხვედრა. ჩვენს უყველა ვეტერანები დიდ მადლობას უხდით ამ პატივცემულ პიროვნებას. დიდი მადლობა მინდა გადავხვდეთ სასაზღვრო პოლიციის უფროს გენერალ მაიორს ბატონ ზურაბგან მეზარდაშვილს. რადგან დღეს მოგვიწვია დააფასა ჩემი ოჯახის წევრები. მე ჩემი ოჯახის სახით მინდა სამთლიან სასახლო პოლიციას მიულოცოთ ამ მეგიშობა ახალი წელი.